დედას არ აქვს საშუალება, რომ ველოსიპედი გვიყიდოს. ეხლა არ გაქვს ველოსიპედი? არ. ოდესმე ქონია? ვაფშე არა. არ. ფერმაზე გადავალ. მაღაზიაში მივიბენ და მოვიბენ. სათამაშოები გაქვს? არა. წარმოიდგინე სათამაშოების მაღაზიაში ხარ. რა გინდა შენთვის? თოფებს. როგორ სა? კარგად. ეხლა სასკოლოდ რა გჭირდება? ეს მითხარ. თოფლები, ჩანთა, თასაცმელები. ალუბალი დამტივდა, მე რომ მიყვა ძალიან, ხეზე მოუჩიდენარი, ჩიტუნები ძალიან, ერთი ჩიტი ქურდულად ბოთლებ მიუმალია, იმა შეუჭამია ჩემი ბალის კუნძულა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.